მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ საქართველოსა და თურქეთის მოსაზღვრე რეგიონების სამცხე-ჯავახეთისა და არდაგანის ურთიერთობების შესახებ ვისაუბრებთ. ყურადღებას გავამახვილებთ საგანმანათლებლო და ასევე ეკონომიკურ მიმართულებებზე, ასოცირების ხელშეკრულებაში, რომელსაც საქართველომ მოაწერა ხელი, ტრანსსაზღვრო თანამშრომლობის განვითარებას 21-ე თავი ეთმობა და ამ ურთიერთობების გამყარება სწორედ ადგილობრივ თვითმმართველობებს და გუბერნიებს. ეკისრებათ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სამცხე-ჯავახეთისა და არდაღანის უნივერსიტეტების პროფესორი როინ ყავრელიშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე. მოგესალმებით, ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. აქტიური ურთიერთობები თურქეთთან სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტმა ჯერ კიდევ 23 წლის წინ დაიწყო. ახლად გახსნილ უნივერსიტეტში ძალიან მალე გაიხსნა თურქული ერის კაბინეტიც და ბუნებრივია, როცა ჩვენ ამ თემაზე დავიწყეთ გადაცემის მომზადება, პირველი სწორედ ამ კაბინეტს ვესტუმრეთ. მოდით ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მომზადებული სიუჟეტი. ელენე სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში თურქული ენის სპეციალობის მესამე კურსის სტუდენტია. გასულ წელს ანკარაში საზაფხულო სკოლაში ერთთვიანი კურსი გაიარა და გადაწყვიტა, რომ ამ ქვეყანას ისევ დაუბრუნდეს. ანკარაში მაგისტრატურაში სწავლას ფიქრობს. Про ქართული და თურქული ურთიერთობებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართველი სტუდენტი გადის უფლება, ანუ იცნობს მათ კულტურას, მრავალფეროვნებას. მომავალში ვაპირებ, რომ ეს თურქული უფრო მეტად გავიღრმავო და შესაძლოა სწავლა განაგრძო მაგისტრატურაში ჩავაბარო თურქეთში. გასულით პროგრამით საზაფხულო სკოლაში წასასვლელად ახლა ემზადება დიანა ვედიაკოვი. დიანაც თურქული ენის სპეციალობაზე სწავლობს, ამბობს, რომ თურქეთში მიღებული ცოდნა კარიერულ წინსვლაში დაეხმარება. ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ მოხვდები გარემოში, სადაც უნდა ვისაუბრო თურქულ ენაზე, ასევე გავიცნობ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელს და ასევე გავიცნობ თურქულ ენასა და ლიტერატურას, კულტურას უკეთესად და ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ჩემთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელიც სწავლობს თურქულ ენას და აპირებს, რომ ანუ მომავალ კარიერულ წინსვლისთვის გამოიყენოს ზუსტად თურქული ენა. მოსაზღვრე ქვეყანასთან საგანმანათლებლო ურთიერთობის უკეთ ასაწყობად სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს თურქული ენის კაბინეტი აქვს. თურქული ფილოლოგიის პროგრამის ხელმძღვანელი მარინე შონია გვიხსნის, რომ აქ ენის დასაუფლებლად ყველა პირობაა შექმნილი. ყველაზე მთავარი კი გაცვლითი პროგრამებია. გაცვლითი პროგრამები გვაქვს. მუშაობს მევლანას პროგრამა, მუშაობს ზამთრის სკოლა, მუშაობს ზაფხულის სკოლა თურქული ენისა და კულტურის შესწავლისა. არ ყოფილა ზამთარი და ზაფხული ჩვენი ბავშვები ან ყარსის, ან ერზრუმის, ან ანკარის, ან სტამბოლის უმაღლეს სასწავლებლებში არ ყოფილიყვნენ მიწვეულები გაცვლითი პროგრამით. თურქული ენის კაბინეტი უნივერსიტეტში 1993 წელს გაიხსნა. 2008 წლიდან კი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღიჭურვა. უნივერსიტეტში მხოლოდ მაინორი პროფესიით თურქულ ენას 35 სტუდენტი სწავლობს. სასწავლებელს თურქეთიდან მოწვეული პროფესორიც ჰყავს, რაც ადმინისტრაციის აზრით მოსაზღვრე ქვეყანასთან საგანმანათლებლო ურთიერთობებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია. ბრუნდებით სტუდიაში. როგორც მოვისმინეთ, აქტიურად მიდიან სტუდენტები თურქეთში. ისინი იქ გარდა იმისა, რომ იცნობენ უფრო უკეთეუფლებიან ენას, რაზეც სწავლობენ, გარდა ამისა ეცნობიან ქვეყნის ისტორიას, კულტურას, ეკონომიკასაც და ასე შემდეგ. თუმცა ეს კაბინეტი და ეს ურთიერთობები დაიწყო, ჩამოყალიბდა თქვენთან ერთად და თქვენ უშუალო მონაწილე იყავით ამ ყველაფრის. რა იყო მიზანი მაშინ ამ კაბინეტის გახსნის და ასე ვთქვათ, აი ამ ურთიერთობების დასაწყისის? მოგესალმებით, კაპიტონ თამარ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მივესალმები ბატონ გურამს. ბატონ გურამთან არის დაკავშირებული ასევე ჩვენი ურთიერთობები თურქეთთან იმ პერიოდთან, როდესაც ჩვენ ერთად მუშაობდით უნივერსიტეტში. ამდენად ძალიან სასიხარულო არის, რომ ამ გადაცემაში ჩვენ ორივე ერთად ვართ. მე ბოდიშს ვიხდი, მადლობა რომ შემახსენეთ. კარგი იქნება მსმენელს და მაყურებელს ვუთხრათ, რომ ბატონი გურამი არის ამავე უნივერსიტეტის ყოფილი თანამშრომელი, აქ მუშაობდა წლების განმავლობაში და მან კიდევ უკეთ იცის მოკლედ ამ სასწავლებელში მიმდინარე პროცესები და მადლობა ამის შეხსენებისთვის, ბატონო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიახ.
ჩვენი ურთიერთობები ბუნებრივია თურქეთთან, მეზობელ ქვეყანასთან უნდა განვითარებულიყო, მე ასე ვთქვი აუცილებლად, და ოღონდ უნდა მისცემოდა ამას სწორი მიმართულება. სწორი მიმართულებისთვის აუცილებელი იყო სწორად შერჩევა იმ საფუძვლისა, საიდანაც დავიწყებდით ამ ურთიერთობებს, და ბუნებრივია ერთ-ერთი ასეთი, და მე ვფიქრობ, რომ დღემდე სწორი მიმართულება ის იყო განყოფილების გახსნა თურქული ენისა და ლიტერატურის, მაშინ ასე ერქვა განყოფილება 93 წელს, და შემდეგ უკვე თურქული ენისა და ლიტერატურის კაბინეტის დაარსება, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტში დავაარსეთ, მაშინ იყო 2001 წელი. ამ კაბინეტის ისტორიაზე თუ გნებავთ მოკლედ შევჩერდები, რამდენი რა დროც მაქვს. ეს იყო 1999 წელი, როდესაც ჩვენი უნივერსიტეტის დელეგაცია გახლდით ყარსის უნივერსიტეტში. მაშინ ყარსის უნივერსიტეტის რექტორატმა მიგვიწვია ჩვენ, თუმცა მანამდე ჩვენ ქონდა პერმანენტული, ასე ვთქვათ, ურთიერთობები თურქეთის საგანმანათლებლო სფეროსთან. იმიტომ რომ ჯერ კიდევ 90-იან წლებში, როდესაც გაიხსნა ჩვენი მიმართულება, მაშინ ჩვენი უნივერსიტეტის თურქულის განყოფილების სტუდენტები იყვნენ საგანმანათლებლო პროგრამით ტრაპიზონის უნივერსიტეტში, თურქული ენის სწავლების ცენტრში. გაიარეს მათ მოკლევადიანი კურსები და მაშინ ქალბატონი ნუნუ გახლდათ ამ მიმართულების ხელმძღვანელი, ბატონი გურამის მეუღლე. მე აღვნიშნავ ამას, იმიტომ რომ ის დღეს ახლა ჩვენთან აღარ მუშაობს, თუმცა აი ეს ურთიერთობები როდესაც დაიწყო, ეს მიმართულება ასე ვთქვათ მან ამოქმედა და უცილებლად არის აღსანიშნავი. შემდეგ უკვე ჩვენთან იმყოფებოდა, ჯერ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჩამოვიდა ჩვენთან, შემდეგ ანკარის უნივერსიტეტის რექტორი, ასექვე ანკარაში ბევრი უნივერსიტეტია, მაგრამ რექტორი გახლდათ, რომელმაც ჩვენი ორი სტუდენტი წაიყვანა ერთთვიან საზაფხულო პროგრამაზე. გახლდათ ქალბატონი მაია მესხიძე, მე ამაზე მერე კიდევ შევჩერდები, და ქალბატონი ხატია სიგუა, ეს ორი სტუდენტები. ანუ ეს იყო პირველი, ესე ვთქვათ, ნაბიჯები გაცვლითი. პირველი გაცვლითი მცდელობები იყო ესეთი. და ბუნებრივია ახლა სხვა მიმართულებით და მიზანი რა იყო მაშინ, როცა ამ ყველაფერს აკეთებდით? ამის მიზანი იყო, ამის რა გინდოდათ რომ გვენახათ? ჩვენ გვინდოდა გვენახა, ჩვენ მიზანი ის იყო, რომ უნდა გვყოლოდა ჩვენ აუცილებლად წარმატებული სტუდენტები და წარმატებული კურსდამთავრებლები, რომლებიც გააგრძელებდნენ თურქოლოგიის სკოლის ტრადიციებს, რაც ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის 20-იან წლებში ჩამოყალიბდა, შემდეგ ეს გააგრძელდა 30-იან, 40-იან წლებში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ჯერ იყო თურქულის კურსები. ახლა ეს დიდი ისტორია, საქართველოს ძალიან ძლიერი სკოლა ჰყავდა და დღესაც კარგი სკოლა ყავს ჩვენ თურქოლოგიის, და აი იმ ტრადიციებს, ვინც რასაც სერგი ჯიქიამ ჩაუყარა საფუძველი და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, გვინდოდა რომ ამ სამყაროს არ მოვწყვეტოდით, გაგვეგრძელებინა ეს ტრადიციები, აგვეზარდა ისეთი სპეციალისტები, რომლებიც იმუშავებდნენ თურქოლოგიაში ზოგადად ენის, ლიტერატურის, კულტურის მიმართულებაში. შეუძლებელი იყო ამის გაკეთება, თუ არა პირველ რიგში ტრადიციების გათვალისწინება, და შემდეგ უკვე ამ ტრადიციებზე დაყრდნობით ახალი სპეციალისტების გამოზრდა თურქეთის უნივერსიტეტებში, მათი მივლენა, სიახლეების შესწავლა და ამის უკვე შემოტანა საქართველოში. დაგიბრუნდებით აუცილებლად. აი ბატონო გურამ, ჩვენ თქვენთან ვისაუბრებთ ასევე განსაკუთრებით იმ ნაწილში, რაც ეხება ეკონომიკას, თუმცა პირველი ნაწილი გადაცემის მინდა დავუთ მაინც საგანმანათლებლო ურთიერთობებს. თქვენთან ერთად ხდებოდა ეს ყველაფერი, თქვენ ციყავით მომსწრე ამ ყველაფრის. რა შეიცვალა, რასაც შეხედეთ ამ ორი ქვეყნის ასეთი ურთიერთობებით საგანმანათლებლო სფეროში, რა შეგიძლიათ თქვათ? მოგესალმებით, სამდები ჩვენს მსმენელს. მინდა მადლობა გითხრათ დღევანდელი და მოწვევისათვის. მე მინდა ასევე ბატონ როინს თქვა მადლობა, იმიტომ რომ უმრავი საქმე აქვს ბატონ როინს გაკეთებული, სწორედაც აი საგანმანათლებლო კუთხით, რომელიც საქართველოს თურქეთის ურთიერთობა შეიძლება თქვათ დავარქვათ. ჩვენ ვართ ახალციხეში და მოსაზღვრე ჩვენს მეზობლებთან ვალაგებთ ურთიერთობას.
პირველ რიგში ადამიანებმა ერთმანეთი რომ უფრო ახლოს და კარგად გავიცნონ, თუნდაც ვიცნობთ მათი ადათი, წესი, ტრადიცია, განათლებით ეს ყველაზე უფრო ადვილია. საგანმანათლებლო კუთხით ყველაზე მარტივად ხდება ჩვენ ურთიერთობებიდან ადამიანებს. აქ ხო არაფერი სხვა ქვეგრძნობა არ არის, აქ არის მთავარია, რომ ჩვენ რაღაცა სიახლეებთან მიმართებაში, რაღაცა კვლევებთან მიმართებაში, ენის ცოდნა, მეზობელთან ურთიერთობა გავაღრმავოთ და ვისწავლოთ ერთმანეთის ისტორია, ერთმანეთის ტრადიციები, ერთმანეთის ადათ წესები. ეს განათლებული და მეზობლურ ურთიერთობებში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაგალითად ევროკავშირის მსოფლიოს ესეთი სამეზობლო პოლიტიკა რაღაცა თარგმანშიც კარგად არის, აი ქართული სულის ხედავ მე, რომ ვიცი ჩვენ მეზობელთან მიმართებაში რა დამოკიდებულება გვაქვს, ხო ჩვენ ამის ისე ვენდობით, რომ ძალიან ახლოს ურთიერთობა და სწორედაც სამეზობლო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი შედეგი სწორედ ჩვენი და თურქეთის ურთიერთობა. ჩვენ მეზობელი უკეთესად უნდა ვიცნობდეთ, მეზობლები ერთმანეთს რა მიმართულებით მივდივართ, რა გვაქვს, როგორ არის, აქედან გამომდინარე სწორედაც რომ მივიდეთ ახლოს, ამიტომ სწორედ განათლება არის საკმაოდ მთავარი და უმნიშვნელოვანესი და ეს არ იყო შემთხვევითი, თქვათ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალციხის ფილიალში, როდესაც თურქული ენის სპეციალობა გაიხსნა, იმიტომ რომ სწორედაც აი ეს პერიოდი არის, როდესაც უკვე საბაჟო ტერმინალი არის გახსნილი, უკვე პირდაპირი კავშირების არის გახსნილი და სწორედ ჩვენ მარტო ანკარაში და სტამბულში შეერგარა ჩვენ უშუალო მეზობელთან, მათი მდგომარეობასთან, მათთან ერთად გარკვეულ წილად სწორედ აი განათლების კუთხით, სწორედ ეს იყო ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, თუნდაც 90 წელი მოვა 91 წელს დასაწყისში იყო პირველად რომ გადავედით თქვათ აგერ ფოსოფი არის ყველაზე ახლო და პირველი შეხვედრები ეგ იყო. შემდეგ იქ ფოსოფში საკმაოდ წარმატებული გაცნობის შემდეგ ურთიერთ ფოსოფელებმა ჩვენი სტუდენტები უკვე ჩვენი ისინი დაპატიჟეს ზაფხულში. ენა არის თავ პრაქტიკა, პრაქტიკის გარეშე ენა არის თეორია, რომელსაც გაგრძელება ყოველთვის ჭირდება და სწორედ ჩვენ ენა კიდევ ცოცხალი ორგანიზმია, რომელსაც არ უნდა იყოს ყოველთვის იცვლება თავის უამრავი რაღაც სიახლეები და სწორედ აქ პირველი მცდელობა საფხულობით ჩვენი სტუდენტებისა სწორედაც აქაც იყო ფოსოფში, მათ საკმაოდ კარგი მოწყობილები ჰქონდათ საგანმანათლებლო ცენტრი ზაფხულში სპეციალურად მათთვის იყვნენ მასწავლებლები, რომლებიც ეს იყო ენის პრაქტიკა პირველი შეიძლება ითქვას, აი აქ აქედან გამომდინარე და მე უკვე თანთანობით ფოსოფთან ერთად მე უკვე ქონდა კავშირები, პირველი კავშირები აგერ ბატონებმა ახსენა, ეს არის ყარსის კავკასიის უნივერსიტეტი, რომელსაც გაეხსნა პირველი დიდი შეხვედრა ყარსის კავკასიის უნივერსიტეტსა და ჩვენ შეიძლება ითქვას უფრო მეტი ტრადიციების მატარებელი ვიყავთ იმ მომენტში ვიდრე ყარსის კავკასიის უნივერსიტეტი, მაგრამ ის ჩვენ გავხსენოთ სხვა ბაზისზე და ისინი გაიხსნეს სხვა ბაზისზე. იქ რომ ნახეთ, ეს ბაზისი იყო უკვე მომზადებული იყო ბაზის, მე ვლაპარაკო ამ შემთხვევაში ტექნიკური აღჭურვის, აღჭურვის კუთხით და არა საგანმანათლებლო კუთხით. საგანმანათლებლო კუთხით ერთით მოხვეწებოდნენ, რომ არიგა ბატონო, თქვენ გარდა იმისა, რომ ხარ ძალიან აქტიურად ჩართული ამ საგანმანათლებლო ურთიერთობებში, ძალიან ხშირად გიხდებათ ხოლმე თარგმნოთ, დიახ, და ეს იმ ამას ვამბობ იმის გამო, რომ თქვენ იმაზე საკმაოდ კარგად ხართ ჩახედულით გარკვეულ პოლიტიკურ მიმდინარეობებშიც. განათლების თვალსაზრისით გაჭრილმა არხმა რა შეცვალა პოლიტიკაში? რამდენად დაათბო მეზობლებს შორის ეს პოლიტიკური ურთიერთობები? მინდა მოგახსენოთ, რომ უკვე წლები არის, რაც თითქმის ალბათ 1996 წლიდან ინტენსიურად ვთარგმნი საპროტოკოლო შეხვედრებს უნივერსიტეტიდან, მაშინ უნივერსიტეტში გახლდნენ და მოვიდა ასე ვთქვათ, კონსულტაციები გაიარეს ჩვენთან, რომ შეიძლებოდა თუ არა ჩვენ მივხმარებოდით სასაზღვრო წარმომადგენლობით აპარატს, სახელმწიფო ინსტიტუტებს, ასე ვთქვათ, ამ საქმეში, როდესაც დასჭირდებოდათ ადგილზე თარჯიმანი. თავდაპირველად ასეთი იყო. Ну, ам მდგომარეობიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ბუნებრივია ჩვენ უნივერსიტეტი ვიყავით და ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ უნდა ყოფილიყო ჩვენი წარმომადგენელი, ჩართული ვიყავით, დიახ, და ჩვენი განყოფილებიდან მე ვიყავი მაშინ ჩართული, ნამდვილად ინტენსიურად მუშაობ, სწორედ ეს მიმართულება,
როდესაც უშუალოდ ხარ მონაწილე, როგორც თარჯიმანი ამ პროცესისა, ხო, ახლოს ეხები ყველა დეტალს, უფრო მგრძნობი არე ხარ და მე ვნახე რომ მე ამას ჩემს ასე ვთქვათ სუბიექტურ დამოკიდებულებას ვამბობ, კი, რომ შესაძლოა სავაჭრო ურთიერთობები რა თქმა უნდა დაალაგებულიყო და დაალაგდა კიდევაც სამხედროებს შორის ასე ვთქვათ ურთიერთობები უნდა დაალაგებულიყო და დაალაგდა კიდევაც, მაგრამ ამას აკლდა რაღაც მთავარი, რაც იყო ეს საგანმანათლებლო ურთიერთობა საგანმანათლებლო სფეროში. ეს აუცილებელი იყო. იმიტომ რომ თუ არა საგანმანათლებლო სფერო, მაშინ ეს მშრალ ურთიერთობებად დარჩებოდა. თურქეთი ჩვენ არ გვიცნობდა. იცით, მე ამას რომ ვხედავთ, იმათ იცოდნენ საქართველო, იცნობდნენ თურქები ქართველებს, ოღონდ თურქეთში მაცხოვრებელი ქართველებით. და არა საქართველოთი, რომელიც ერთდროს საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო. მათ იცოდნენ საქართველო როგორც რუსეთის ნაწილი, ასე ვთქვათ, და საერთოდ საბჭოთა კავშირს აცახსენებდნენ ხოლმე, ის ამბობდნენ რუსეთი. ასე ვიცოდით თუ ამბობდნენ. როდესაც ისინი შემოვიდნენ და ნახეს, რომ საერთოდ ჩვენ სხვა განსხვავებული კულტურის ხალხი ვართ, რომ ჩვენ ვართ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ამბანი, რომ გვაქვს ჩვენ უზარმაზარი სამეცნიერო ტრადიცია და საერთოდ სახელმწიფოებრიობის მატარებელი ხალხი ვიყავით ოდიდგან. ამათვის ეს მე ვიტყვი, რომ ალბათ მეტი სანდოობა გაჩნდა და ცოტა გაკვირვებულებიც კი იყვნენ, რომ და საკმაოდ რიდიც გაჩნდათ მაშინ, რომ ხო, ეს არ არის ის ხელწამოსაკრავი დამოკიდებულება გაუჩნდათ. კი, და ჩვენი მართალია, რა თქმა უნდა, ბატონ გურამ, და ჩვენი კაბინეტის და უბრუნდება ერთ-ერთი მთავარი მიზანიც იყო, რომ გაგვეცნო ჩვენი თავი. და იქიდან წამოსული ინტერესი დაგვეკმაყოფილებინა უკვე ჩვენი განათლებით. ბატონმა გურამ აღნიშნა, რომ ყარსის კავკასიის უნივერსიტეტთან რომ დავიწყეთ ურთიერთობა, იმათ უზარმაზარი ბაზა ჰქონდათ შექმნილი და უზარმაზარი ასე ვთქვათ პოტენციალი მატერიალური, მაგრამ როდესაც ჩვენ ჩავერთეთ ამ ურთიერთობებში უკვე ამ 99 წლიდან, ალბათ გავაგრძელებ, ხო, რა შეხვედრა იყო, მათ დაინახეს, რომ ჩვენ ვართ უნივერსიტეტი, სადაც საგანმანათლებლო სამეცნიერო პოტენციალი, მე ახლა შეურაცხყოფა არ მინდა მივაყენო, მაგრამ იმ პერიოდში ყარსის კავკასიის უნივერსიტეტზე ნამდვილად არ ქონდა ჩვენი დონის. რატო? რით დავასაბუთეთ ჩვენეთ ეს? კი. იცით რა, იმათ ის იყო ვეტერინარიის მიმართულება არზრუმის უნივერსიტეტის და შემდეგ ძირითადად ვეტერინარიის მიმართულებით. დღესაც ამ მიმართულებით არის, მაგრამ ჰუმანიტარული მიმართულება. მათ არც დღეს არ აქვს ისეთი ძლიერი, მე შემიძლია ეს თქვა. კი, გაიზარდა უნივერსიტეტის საკუთარი სპეციალისტები, გაზარდეს უზარმაზარი დაფინანსება აქვს. შესაძლოა რომ ჩვენ გაგვასწრონ, მე ამას ვერ ვიტყვი, თუ ჩვენ არ გავვითარდით არ ასე ვთქვათ არ წავედით წინ. აი მაშინ ჩვენ 99 წელს მაშინ ჯერ კიდევ ფილიალი ვიყავით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დირექტორი გახლავთ ბატონი მერაბ ბერიძე თელ გუნდთან ერთად, ვინც ვაპირებდით თურქებთან ურთიერთობას, მიწვეული ვიყავით ყარსის კავკასიის უნივერსიტეტში, იყო ჩამოსული თურქეთის მეცხრე პრეზიდენტი სულეიმან დემირელი, აწ გარდაცვლილი, და იქ ჩატარდა ასეთი საერთაშორისო ფორუმი მშვიდობიანი კავკასიისთვის და იქ ვიყავით მიწვეული. ბევრი ძალიან რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენელი იყო მაშინ და პირველი კონტაქტი, რასაც ქვია უშუალო კონტაქტი ჩვენი იქ და იმ დღესვე იმ საღამოსვე გავაფორმეთ ჩვენ ასე ვთქვათ ხელშეკრულება. მაშინ საინტერესოა, სულეიმან დემირელი სწორად ხედავდა და უთხრა კავკასიის უნივერსიტეტი ყარსისა მისი დაარსებული იყო და უთხრა რომ ქართველებთან აუცილებლად იქონიეთ კავშირი. აუცილებლად იქონიეთ, იმიტომ რომ კავკასია ქართველების გარეშე არ არსებობსო. მან გამოიმეორა მუსტაფა ქემალ ათათურქის სიტყვები, შეიძლება ვთქვა, ახლა მე ამ პერიოდზე მუშაობ, რომელმაც ჩვენს ელჩს ვიმონ დივას პირველი აუდიენციის დროს უთხრა, რომ ჩვენ გვჭირდება ძლიერი აღმოსავლეთში ძლიერი საქართველო. ეს გენერალური ხაზი მაშინ როგორც ჩანს გააგრძელეს და ჩვენ ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი თურქეთთან თანამშრომლობის მემორანდუმს და
ჩვენი ასე ვთქვათ ურთიერთობა ავიტანეთ აღწიეთ ახალ ეტაპზე. ეს იყო სამეცნიერო ურთიერთობები. დიახ და ამ სამეცნიერო ურთიერთობები დღემდე გრძელდება და ძალიან აქტიურ ფაზაშია. აი ბატონი როინ იყვებოდა თუ როგორ გავაცანით თურქეთს სხვანაირი საქართველო და რა შეცვალა ამან რეალურად პოლიტიკაში. ბუნებრივია ეს ყველაფერი დიდ გავლენას ახდენს სავაჭრო ურთიერთობებზე, რაც თავისთავად ქვეყნის ეკონომიკაზე გავლენის მოხდენას გულისხმობს. რა შეგიძლიათ თქვათ, რა მნიშვნელობა აქვს, რადგან განათლებაზე ვსაუბრობ, სწორედ ამ საგანმანათლებლო ურთიერთობებს ეკონომიკაში და ორი მოსაზღვრე რეგიონების ამ კუთხით ურთიერთობაში? ბატონო, დღეს თქვენ ყველას მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი უმსხვილესი საქართველოს სავაჭრო პარტნიორი არის დღეს პირველად გერმანია თურქეთი. ექსპორტ-იმპორტის მხრივ სამწუხაროა, რომ ამ ეტაპზე იმპორტი ჭარბობს და ჩვენ იგივე ნაწილით შესაბამისი ექსპორტი არ არის, რომელიც თქვათ დააბალანსებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეისათვის ჩვენი ყველაზე მსხვილი სავაჭრო ეკონომიკური პარტნიორი გახლავთ თურქეთი. ამ ხნის განმავლობაში უამრავი საკითხები, რომლებიც სწორედ ეკონომიკურ განვითარებას დღეს შეიძლება ითქვას სწორედაც ხდება, თქვათ ქართული პროდუქციის არამდევრ, მაგრამ ნაწილის სახეობებისა თურქეთში გატანა, თურქეთიდან გარკვეული პროდუქციის შემოტანა, აი ამ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ მით უმეტეს თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა გვაქვს თქვენ თურქეთთან, რაც განთავისუფლებული არის მთელი რიგი დასახელების პროდუქცია მიწოდებისაგან, ყოველგვარი დამატებითი საბაჟო მოსაკრებებისაგან, რითაც შეიძლება ითქვას კიდევ უფრო მეტი საშუალება მიეცა საქართველოს სამომავლო ეკონომიკური განვითარებისა. დღეს ჩვენ გვაქვს უზარმაზარი, ვთქვათ თურქეთის სახით უზარმაზარი ბაზარი, რომელსაც შეიძლება გარკვეულწილად არა იმ ინტენსივობით, არა იმ რაოდენობით, რასაც დღეს ჩვენ ვეწევით ექსპორტს, მაგრამ არის ამას სწორედ პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობის შემდგომი განვითარებისათვის არის მოლაპარაკებების გზა, რომელიც დამატებით გზას გაუხსნის კიდევ ქართულ პროდუქციას. იგივე ჩვენ სამეზობლო ვთქვათ რაიონებში ეს არის განსაკუთრებით შეიძლება ითქვას ტურიზმთან მიმართებაში, საკმაოდ დიდი პოტენციალი გვაქვს ჩვენს ტურიზმის განვითარებისა, განსაკუთრებით ასევე სამთო კურორტების მხრივ და აგერ ჩვენი მეზობელი მუნიციპალიტეტში უზარმაზარი მსოფლიო მნიშვნელობის ერთ-ერთი საუკეთესო სამთო სათხილამურო კურორტი გვაქვს ასევე ვთქვათ იგივე ახალციხეში. და გარდა ამისა, რაც საშუალებას იძლევა თქვენ ახლა ბოლოში, რომ ქართული პროდუქციები, ვთქვათ, თუ თქვენ დაგურებხათ, შეიძლება ჯერ ის რაოდენობა არა და ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ეს ვერ ქმნის ბაზარს და ვერ ქმნის ეკონომიკას, უამრავი მეზობელი შაბათ-კვირას ყოველთვის უამრავი ადამიანი შემოდის და ქართულ, ვთქვათ, ჩვეულებრივ მარკეტებში და ქართულ ბაზარში ყიდულობენ იმ ქართულ პროდუქციას, რომელსაც ისინი ენდობიან და იციან, რომ ქართული პროდუქცია ყველაზე უფრო კარგი და მასალა. ეს, რა თქმა უნდა, აი ამ ურთიერთობებს ეს ხო შეუძლებელი იყოს. თანათანობით შეიძლება, თანათანობით გაიზარდოს და იგივე ადამიანებს ეს ხო ჩვენი თითოეული ოჯახის, ვთქვათ, შემოსავალია, ვთქვათ, იგივე დამატებითი შემოსული შესაძლებლობა ფინანსური რესურსისა და აი ამ ურთიერთობით მცირე მეწარმეობის კუთხით შეგვიძლია უფრო მეტი საშუალებები გამონახოთ. იგივე ჩვენ, ვთქვათ, ახლა დღეს რაც ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი გვაქვს, თაფლი, რომელსაც დღეს ძალიან დიდი აჟიოტაჟი არის აღმნიშვნელობის გამო, რომ ევროკავშირის ბაზარზე მას ყველაზე მარტივად შეუძლია. თუმცა ჯერ მეზობელ ქვეყნებში გაჩნდა იმის შანსი, რომ გაიტანონ ჩვენმა მეფუტკრებმა თაფლი. მოდით გაგაწყვეტინებ, თუ შეიძლება, ბატონო, ჩვენ გადაცემაზე მუშაობისას მოვძებნეთ ისეთი მეფუტკრე, რომელსაც ბიზნეს ფორუმის შემდეგ, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ბიზნეს ფორუმში და გამოუშნენ მსურველები, რომ მისი ნაწარმოები თაფლი მოკლედ იყიდონ თურქებმა, გაიტანოს თურქეთში და მოდით ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის მომზადებული სიუჟეტი. მუსხში მცხოვრებ მეფუტკრე ზაზაივანიძეს 100-ზე მეტი სკა აქვს და ყოველწლიურად 3 ტონამდე თაფლს აწარმოებს. წელს პირველად ივანიძე თაფლს გასაყიდად თურქეთში გაიტანს. მისი პროდუქტით თურქი ბიზნესმენები არდაღანში ჩატარებული ბიზნეს ფორუმის შემდეგ დაინტერესდნენ. ჩვენ მაგალითად დღესდღეობით პირადად მევყიდი კილოგრამობით.
როგორც არის ჩვენი მომხმარებელი, ასე ვთქვათ, უნდათ, მაგრამ თანხის გამო ვერ იძენს. თურქეთთან ურთიერთობის მთლიან პარტიის მოხსნას, ასე რომ ვთქვათ, ამ ტონობის მოხსნას გეგმავს, რომელიც მეფუტკრეებისთვის ჩვენ კი აღარ დაველოდებით, რომ ვთქვათ, თანხას როდის გავყიდი, მნიშვნელოვანი იქნება და უფრო მეტი პერსპექტივა გვექნება ამის გამრავლების, იმიტომ რომ წყარო გვექნება, ვთქვათ, როგორც არის საბითუმო თანხის აღება და საბითუმოდ გაყიდვა, მნიშვნელოვანი იქნება ჩვენთვის და წახალისება იქნება. მოსაზღვრე რეგიონებთან ტრანსსაზღვრო ურთიერთობების დამყარებაზე საქართველოს ვალდებულება ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელის მოწერისას აიღო. ამიტომ სამცხე-ჯავახეთსა და თურქეთის საზღვრისპირა რეგიონს არდაჰან შორის წელიწადში ორჯერ გუბერნიებისა და თვითმმართველობების ორგანიზებით ბიზნეს ფორუმები იმართება. სამცხე-ჯავახეთისა და არდაჰანის გუბერნიებს შორის უკვე წლებია მჭიდრო მეგობრული ურთიერთობებია ჩამოყალიბებული, რომლის დროსაც მეზობელი რეგიონები ხშირად სტუმრობენ ერთმანეთს, როგორც საქმიანი ვიზიტებით, ასევე კულტურული საგანმანათლებლო ხასიათის ვიზიტებით. ჩატარდა არაერთი ბიზნეს ფორუმი, რომლის დროსაც ბიზნესმენებს ეძლევათ საშუალება ურთიერთგაცნობის, აცნობენ ერთმანეთს თავიანთ პროდუქციას, უზიარებენ გამოცდილებას და შემდგომში ხდება თანამშრომლობის ჩამოყალიბება. ბოლო შეხვედრა ორ რეგიონ შორის გასულ წელს არტაანში გაიმართა. ფორუმს ბიზნესმენებთან ერთად ახალციხის მერი ზაზა მელიქიძე წესდებოდა. თქვენ იცით, რომ აქ ჩვენს მხარეში ხშირად ჩამოდიან არდაგანის მხრიდან, განსაკუთრებით შაბათ-კვირას და ხილი გადააქვთ, ბოსნეული გადააქვთ მაღალმთიან რეგიონია მოხსენებად და აი ამ კუთხით, რო თქვა ჩვენი რეგიონის იგივე საწარმოების მიერ წარმოებული პროდუქცია, ასევე ჩვენი მეურნე სოფლის მეურნეობის ხრი მოყვანილი ბოსტნეული და ხილი, რომ გადავიდეს იქით ხარეს და მათგან იქით, რომ კარგათაა განვითარებული ტრიკოტაჟი და სხვადასხვა საწარმოები და ესეთი სავაჭრო ადგილის მოწყობაზე ქონდა საუბარი. ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებაში ტრანსსაზღვრო თანამშრომლობის განვითარებას 21 თავი ეთმობა. დოკუმენტში გაწერილი ვალდებულებების შესრულება კი რეგიონის გუბერნიებსა და თვითმმართველობებს ეკისრებათ. როგორც ნახეთ სიუჟეტში, ძალიან კარგი მაგალითია, მოკლედ ეს მოსხშიმ ცხოვრები მეფუტკრე. როგორ ფიქრობთ თქვენ, ბატონო როინა, რა უნდა გააკეთონ თვითმმართველობებმა, გნებავთ იგივე გუბერნიებმა იმისთვის, რომ მეზობელ რეგიონთან ჰქონდეთ უფრო ახლო და მჭიდრო ურთიერთობა? დღემდე რაც გააკეთდა მაგალითად ეს ურთიერთობები, თითქმის ორ თვეში ერთხელ მაინც მინიმუმ ტარდება საპროტოკოლო შეხვედრები და ეს შეხვედრები არ რჩება მხოლოდ ქაღალდზე ან გაცნობიტი ხასიათისა, ამან რა ხელი შეუწყო მაგალითად თუნდაც ეს მაგალითი მეფუტკრეობის ეს ბიზნეს ფორმის ხათაშორის მე ვთარგმნე და უკვე დაინტერესება წამოვიდა. ასევე ჩვენი ბიზნესმენებიც იქნენ დაინტერესებულები ამ თურქული პროდუქციით, მახსოვს რამდენიმე ჩამოვიდა და მათ აქვთ სავაჭრო სამრეწველო პალატა და სწორედ რომ აქ ჰქონდათ შეხვედრები და ადგილობრივი ხელისუფლება ხელს უწყობს ამ ურთიერთობებს და არის პოლიტიკური ნება, ასე ვთქვათ. როდესაც პოლიტიკური ნება არის რა, ბიზნესმენს ან ინდმეწარმეს უფრო მეტი ძალისხმევა სჭირდება, თვითონაც უნდა ამოქმედნენ. ახლა ხოლოდ ადგილობრივ ხელისუფლებას, ხელისუფლების ინიციატივით მე ასე ვიტყვი, ნუ იქნებიან საკუთარი ინიციატივაც უნდა გამოიჩინონ, უნდა ნახონ პარტნიორი და შემდეგ იყო ეს ბიუროკრატიული ასე ვთქვათ სიძნელები, რაც შეხვდება, უკვე შესაძლებელი არის ადგილზე გადაწყდეს და მით უმეტეს ყოველ შემთხვევაში დადებითად მე ვფიქრობ გადაწყდება, რადგან არსებობს პოლიტიკური ნება ამისა. მეორე მხარე არის ის, რომ აი მაგალითად სპორტული ღონისძიებები ტარდებოდა აქამდე, ახალგაზრდებს შორის, სკოლებს შორის ურთიერთობები, ესე იგი შეიძლება ერთდღიანი ვიზიტები, ფესტივალები, ამასაც უწყობს ხელს, კი, ამასაც ეწყობა ხელი ორივე მხრიდან და ხო შესაძლებლობის ფარგლებში ეს რომ გაგრძელდეს, უფრო მეტი გაცნობიტი ხასიათის პროგრამები შეიძლება იყოს
და მაგალითად ამბოლო დროს იყო საერთო ტურისტული პროექტის შექმნის იდეა მახსოვს და ეს ორივე რეგიონის რო დაეკავშირა საბოლოოდ არა მე ვიცი რომ ეს მუშავდება და მე ვიცი რომ ანუ ის ტურისტები რომლებიც არტაანის მხარეში ჩამოვლენ და ისინი გაეცნობიან იქაურ კულტურულ ძეგლებს და ღირსშესანიშნაობებს უკვე შეუძლიათ გადმოვიდნენ სამცხე-ჯავახეთში და ასეთი იგივე ტური გაგრძელდეს სამცხე-ჯავახეთში ერთიანი ტურის იდეა არის, რომელიც მე ბოლო შეხვედრა რო იყო, მახსოვს რომ უკვე მე აღარ მახსოვს ზუსტად ჩვენი მხრიდან და იმათ მხრიდან წარმომადგენლები ვინ იყვნენ კონკრეტულად ვერ დავიმახსოვრ ახლა, თუმცა ვიცი რომ ეს იდეა უკვე ძალაშია და ალბათ ზაფხულიდან ეს ტურები დაიწყება. დიახ, რა შეგიძლიათ გითხრათ ბატონო გურამ, ჩვენ ძალიან ბევრ ღონისძიებაზე, რომელსაც ატარებს ხოლმე ახალციხის ადგილობრივი თვითმმართველობა, იგივე ქალაქის დღესასწაულზე, ძალიან ხშირად გვინახავს მეზობელი ქვეყნიდან მოწვეული დელეგაცია. გარდა ამ ურთიერთობებისა, კიდევ რა ფორმით ურთიერთობთ, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? ჩვენ მეზობლებთან რამოდენიმე ტიპის ღონისძიებებს ვთავაზობთ ჩართულეს. პირველი რიგში ვთქვით, როდესაც ხდება სადღესასწაულო დღეებზე, ეს არის დამოუკიდებლობის დღე, ახალციხეობა, კიდევ ფესტივალები, რომლებიც ეწყობა ჩვენთანაც, ასევე მეზობელ გამოფენებშიც გვაქვს მიღებული მონაწილეობა. გამოფენები სხვადასხვა ტიპის, ახლა შარშანმიწვეულობა, ახლა ბურსა არის ერთ-ერთი უდიდესი, როგორც სამრეწველო და ეკონომიკური და პოლიტიკურიც, და შეიძლება ითქვას ტურისტულად უზარმაზარი რეგიონია. სწორედ ბურსაში იყო, არის იქ ქალაქი გიმლიკი, გემლიკი, სადაც სწორედ აი ამ ტიპის მიწვევა იყო, სადაც ქართული კულინარული ხელოვნების წარდგენა მოხდა მთელი დღის განმავლობაში. ეს იყო უამრავი სტუმარი, რომლებიც იქ ეცნობოდნენ ქართული კულინარის თვითმმართველობის ორგანიზებით, რა თქმა უნდა, აქედან, რა თქმა უნდა, აქ იყო დაგვეხმარა, რა თქმა უნდა, აქ იყო ჩვენი დეპუტატის ჩართული, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებმაც აი ამ ყველაფერს საშუალება მისცეს და ჩვენ, როდესაც იქ წავედით, ჩვენთან წარმოებული პროდუქციის თითქმის ყველა ტიპის შევთავაზეთ თვითონ ბიზნესმენებსაც, მეწარმეებსაც, რომ მათ წამოეღოთ თავიანთი პროდუქცია, გამოიტანებინათ ან წამოეღოთ და თვითონვე მიეწოდებინათ ეს იქ მოსახლეობისათვის. რა თქმა უნდა, ეს იყო, ეს არის უზარმაზარი ბაზარი და საკმაოდ ბევრი ქართველი ცხოვრობს ამ რეგიონში და საპასუხობის ციკლონი ისინი ჩამოსულები გაეცნონ აქ ქავრობას და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ტურისტული თვალსაზრისით კიდევ ერთი რაოდენობაც გაიზრდება მომავალში აი ამ ტიპის შეხვედრები. ჩვენი აზრიც არის და რა თქმა უნდა, იგივე დღეს ვთქვა თაფლით დაინტერესდა. ხოლმე შეიძლება კიდევ სხვა ჩირით დავაინტერესოთ ან სხვა ისეთი რაც ვთქვა, შეიძლება ისეთი რაღაც ვერ დავაინტერესოთ, რაც მათ აგვთ, ან კიდევ არ არის მოთხოვნა, მაგრამ ის ჩვენ მაქსიმალურად ვთვლით, რომ ყველა ბიზნესები რაც წარმოებას ეხება, ყოველი ასეთ გასვლაზე ეს აი რას უცვლის ეს რიგით ადგილობრივს ბატონო გურამ? აი რას უცვლის ადგილობრივს? ეხლა ეს ყველაფერი შეიძლება დღეს პირდაპირ შეხება, ამას არ კონდეს, მაგრამ ეს პირდაპირ ეს ამას დროთა განმავლობაში დამატებითი შემოსვლა, ახალი ადამიანების შემოსვლა. შეიძლება იქ რაღაცა ჩვენ დავაინტერესოთ, რაღაცა ტიპის საწარმო და ერთობლივი საწარმო გაიხსნას, იმიტომ რომ თქვა ნედლეულია ჩვენთან კარგი და აქედან გამომდინარე მათ წარმოებასთან დაკავშირებით თავიანთი პოზიციები და საკმაოდ კარგ წარმოებასთან და ტექნოლოგიებთან თურქები ყოველთვის შეიძლება ითქვას მაქსიმალურად ჩვენზე ადრე ცდილობენ ყველა ეს ახალი ტექნოლოგიები დანერგონ და ერთობლივი საწარმოების გახსნა, ერთობლივი საწარმოების გახსნას უკვე სამუშაო ადგილების გაჩენა, სამუშაო ადგილების უკვე თურქული ინვესტიციების მოზიდვას ფუძნიოდ თვითმმართველობა ბატონო გურამ და შეთავაზებები ჩვენ თქვა აი რა წეგან ბატონო ვინმა ახსენა და ჩვენ რამოდენიმე საუბრ ვიკონდა, სწორედ სამრეწველო პალატა ძალიან ბევრ ამას განსაზღვრავს თურქეთის რესპუბლიკაში. სწორედ სამრეწველო პალატის შუამდგომლობა და რეკომენდაციები არის აუცილებელი იმისათვის, რომ გარკვეული წარმოებები, გარკვეული ტიპის ბიზნესები განვითარდეს ჩვენ შორის. ეს შეიძლება დღეს არ გამოიყო, მაგრამ აი ეს უკვე შეხვედრები, როდესაც მათი მხრიდანაც არის უკვე ინტერესი და ჩვენი მხრიდანაც, ცოტა უფრო მეტი აქტიურობა, რომ მათ ერთმანეთი პირისპირ დაზიანდნენ და დაილაპარაკონ. ხა მუნიციპალიტეტი სხვას ვერაფერს ვერ გააკეთებს, ამ ტიპის შეხვედრებს უზრუნველყოფს. შესაძლოა ის შეიძლება ვთქვათ დააყენ
გადაცემას ის საკითხები თუ რა პრობლემებია, რომელსაც შეიძლება ვთქვათ სახელმწიფოს ჩარევალო, ვთქვათ ამ კუთხით რამდენად შესაძლებელია, რომ ეს საკითხი ვთქვათ უკვე სამხარეო ადმინისტრაციის დონეზე დააყენოთ, სამხარეო ადმინისტრაცია მერე უკვე მთავრობის დონეზე დააყენოთ. იგივე ის სავაჭრო სამრეწველო პალატა, რომელსაც ვთქვათ, რომ აი ქართული ზოგიერთი პროდუქტი სასურველი იქნება, რომ გამოჩნდეს თურქეთის ბაზარზე, ხო? ეს რა თქმა უნდა, თუ გამოჩნდება ეს ბაზარზე, ხო, მოთხოვნა რომ გაიზრდება, ჩვენ ავდგები და თუ დღეს ვაწარმოებ ერთს, უნდა ვაწარმოო ორი, რომ ახაც უნდა დავაკმაყოფილო და ექს და იქიდან შეკნე შემოსული ადამიანები, რომელსაც ვთქვათ, ან პროდუქციას იყიდეთ, ეს მთლიანი ერთული პროდუქტის ზდას და მიმართებაში შემოდინება აქვს. უამრავი სხვადასხვა პირდაპირ და არაპირდაპირი გზები, რომელსაც დღეს შეიძლება პირდაპირ ეს ჩვენმა რიგითმა ქალაქებმა ვერ შეიგრძნოს, მაგრამ ხვალ და ზეგ შესაძლებელია უკვე მასი გრძნობა. მაგრამ ამას უნდა დრო, მუშაობა, ეს არ არის, რომ ეს უცბად ყველაფერი გაკეთდება, ეს არ არის საკმაოდ მარტივი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ მიმართულებით თვითმმართველობასაც დაწყებული აქვს მუშაობა და ამ კუთხით შეიძლება ითქვას კიდევ ბევრ ამ ტიპის შეხვედრას აგერ გვექნება უკვე ცოტა მოკლე ხანში და ის სამეზობლო პოლიტიკა, რომელსაც ვთქვათ ჩვენი ევროპაში ინტეგრაცია და უნდა იყოს საბოლოო ჯამში ჩვენი ევროკავშირის გაწევრიანება, სწორედ აი ამ სამეზობლო პოლიტიკას ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ გავატაროთ ისე, რომ ყავდეს ჩვენს გარშემო ყველა მეზობელთან ეკონომიკურ და სავაჭრო ურთიერთობა დალაგებული ქონდეს. ჩვენ მუნიციპალიტეტს დადგენილი თვითმმართველობას აი ამ კუთხით და თუ ჩვენთვის ვთქვათ ტურიზმის მიმართულებითაც და გაიზრდება უკვე თურქეთიდან შემოსული მოსახლეობის რაოდენობა და ეს კიდევ ერთ დადებითი შედეგი იქნება, ხო? რომ მაქიდან გამომდინარე ყველა მოსახლეობა. დიდი მადლობა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა, ბატონ როინთან უნდა დავსვამ ხოლმე შემაჯამებელი შეკითხვა. ზოგადად რა პოტენციალი აქვს ამ ორი რეგიონის ურთიერთობას? რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ ერთიანობაში ეს განათლება, ეკონომიკა, ეს ტურიზმი, ძალიან ბევრ რამეზე ვისაუბრეთ. მთლიანობაში რომ შეგვიჯამოთ რა პოტენციალი? ძალიან მოკლედ ვიტყვი მე, რა გავაკეთეთ და რა შეიძლება გაკეთდეს. რა გავაკეთეთ? ჩვენ 99 წელს რომ დავიწყეთ ურთიერთობა, ჩვენ ჩავატარეთ 2001 წელს ჯერ სამეცნიეროზე ვილაპარაკებ, უზარმაზარი კონფერენცია ყარსის კავკასიის უნივერსიტეტთან, ჩვენ ფილიალმა და იმათ უნივერსიტეტმა. ეს იყო და დავბეჭდეთ ერთობლივი კრებული, რომელმაც დიდი მოწონება დაიმსახურა. 2002 წელს აბასთუმანში ქონდა, სადაც 80 მოხსენებელი იყო. 100 კორებული ვერ გამოვეცით მაშინ, მაგრამ ნაწილი თეზისებისა შემდეგ უკვე სხვადასხვა, ნუ მეცნიერებმა თვითონ დაბეჭდეს, თუმცა ამან უკვე მიგვიყვანა იქამდე, რომ შემდეგ ეტაპზე უკვე ჩვენ კავკასიის უნივერსიტეტების ასოციაციის დამაარსებელი უნივერსიტეტი გავხდით. მე მინდა არ დაუკარგო არც ერთ ხელმძღვანელს თავისი, ასე ვთქვათ, ღვაწლი, მაშინ წვლილი იყო ქალბატონი თინა გელაშვილი, რომელიც ამ წინადადებაზეც დათანხმდა. სხვათა შორის მაშინ მე ახალქალაქის უმაღლეს სასწავლებლის კოლეჯის რექტორი ვიყავი და ეს გავიარეთ ერთად, რა შეიძლება გაკეთებულიყო. მე უკვე ვიცნობდი ამ მიმართულებას და ჩავრთე თამაში ქართული უნივერსიტეტები. ეს დღემდე გრძელდება უკვე ეს ურთიერთობები, 100 მეტი უნივერსიტეტი ჩართული თითქმის მთელი საყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან, რომელმაც შეიმუშავა სტუდენტთა გასვლის პროგრამა, რასაც ქვია მევლანა. უფასო პროგრამა არის 6-თვიანი, 1-2 სემესტრიანი და 1 სემესტრიანი, სადაც ჩვენი სტუდენტები არიან ჩართული. აქედან ვაგზავნით არამხოლოდ ჩვენი უნივერსიტეტიდან, იქიდანაც ჩამოდიან არამხოლოდ ჩვენს უნივერსიტეტში. ეს ერთი. მერე კიდევ ამ ყველაფერმა გამოიწვია ის კალკულონ თამა, რომ თურქები გვენდნენ ჩვენ, ჩვენი მაგალითი გაიზიარეს და თამიათ უნივერსიტეტებში ქართული ენის და ლიტერატურის განყოფილებები გაიხსნა 2006-ში ყარში, სადაც ფაქტიურად ჩვენი პროგრამა იყო მიწოდებული და შემდეგ უკვე 2012-ში არდაანში, როდესაც მე წავედი და ამ განყოფილებას ჩაუდექი სათავეში 3 წლის განმავლობაში. ამ ყველაფერმა უკვე შემდეგ უკვე ორი დამატებით კიდე გაიხსნა, ერთი დუშჯეს უნივერსიტეტში დასავლეთში, რიზეს უნივერსიტეტში და ეხლა უკვე ემზადებიან რომ გახსნან ეს არტვინის უნივერსიტეტში. ანუ ის, რასაც ვამბობდით, რომ თურქებმა ქართველები უნდა გაიცნონ, ოღონდ ქართველები თავიანთი პოტენციით, მეცნიერებით, განათლებით, კულტურით და ტრადიციებით
აი ამ ეტაპზე წავედით. ერთი რამ კიდე მინდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენი უნივერსიტეტი მართალია პატარა, მაგრამ ჩვენ გავხდით დონორები, პროფესურა გავაგზავნით თურქეთის უნივერსიტეტებში, სადაც ყარსის უნივერსიტეტში ქალბატონი მაია მესხიძე გახლავთ, შესანიშნავი დისერტაცია აგერებდა დადო და ის ხელმძღვანელობს ქართულ ენის განყოფილებას, არტაანის უნივერსიტეტი აგერ მე ვარ და კიდევ საქართველოდან ორი პროფესორი არიან. Armenologiis mimartulebas ushvelet Kaiseris universitetshi, sadats galbatoni Arina Berdze gavagzavnet, chavardenili iqo. 2010-chi kutkhova im universitetma gvishveloto. Gavagzavnet. Galbatoni Arina da imis garshemo sheikriba. Arzrumins universitetshi slavistikis mimartulebit mushaobs Tariel Sikharuledze. Chveni universitetidan aris tsasuli. Es gatsla gamotsla ara profesorobze. Chven vtsuli shikmiseuli. Ki batono. Chvens universitetshi qovelts intensivurad vatarebt. ჩვენ სამეცნიერო სემინარებს თურქეთის სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან უნდა აღვნიშნო, რომ აგერ იყო ჩამოსული ასად არ დადიან ამ ორგანიზაციის, რასაც ქვია თურქეთის საისტორიო საზოგადოების მხემძღვანელები სამეცნიერო სემინარებზე. იშვიათად ისინი მაგრამ ახალციხეში ჩამოვიყვანეთ და შესანიშნავი კრებული დავდეთ. ეს გახდა ტრადიცია იმისა, რომ უკვე ქართულ უნივერსიტეტებს გადავეცით ესტაფეტა, წელს გორში ჩატარდება, შარშან ჩატარდება ტრაპიზონში, ჩვენ დავიწყეთ ეს ყველაფერი და ეს სამეცნიერო პოტენციალი, ასე ვთქვათ, და გაცნობა ორი ქვეყნის კულტურისა სამეზობლო ურთიერთობებში ხდება და ანუ მიზანი, ასე ვთქვათ, ნაბიჯ-ნაბიჯ საძირკველი არის ჩაყრილი. ხლა რას მოიტანს ეს ბიზნეს, რას მოუტანს? მუნდას იმას, რომ ჩვენი კურსდამთავრებულების 80% არის დასაქმებული. სად მუშაობენ ბიზნესმენებთან? თარგმნიან. ისინი მხოლოდ თარჯიმნები არ არიან. საქართველოს აცნობენ, იმიტომ რომ მათ აქვთ ჩვენს განყოფილებასთან კონტაქტი. ჩვენ არ მოვწყდით მათ. მათ შეუძლიათ ნებისმიერ დროს მოვიდნენ, დაგვეკითხონ, ვასწავლოთ თარგმნის ტექნიკა, პროტოკოლის, ასე ვთქვათ, წერის ტექნიკა, ორენოვანი და ასე შემდეგ. მე ვთვლი, რომ ახალციხის უნივერსიტეტის თურქეთის თურქული ენის და ლიტერატურის მიმართულება, სადაც ახლა სტუდენტების ნაკლებობაა და ცოტა სიტუაცია სუსტად არის ადრინდელ წელთა შედარებით. ხო, უნდა გამოსწორდეს. აბიტურიენტები არ წააგებენ თუ მოვლენ და ისწავლიან ჩვენთან. ჩვენ ნამდვილად მივცემთ მათ განათლების საშუალებას როგორც ადგილზე, განათლებას და ასევე შეგვიძლია, მე აქვე ვამბობ ამას, პირობას ვდებ, რომ მე როინ ყავრელიშვილი წელიწადში ორ სტუდენტს აუცილებლად თურქეთის უნივერსიტეტებში გავაგზავნი გასვლით პროგრამაში და ეს იქნება უკვე ასე ვთქვათ ჩვენი წარმატება რეგიონის ქვეყნის. ეს ყველაფერი რაც მე ჩამოვთვალე მარტო ჩვენი რეგიონის ინტერესებს არ ემსახურება. ბუნებრივია. ორივე რეგიონის ინტერესებს ემსახურება, იმიტომ რომ ორივე ქვეყნის ინტერესებს შეიძლება. ის რეგიონიც ისეთივე ბუნებრივ გარემოშია როგორც ჩვენ. ხომ ვიცით, გეოგრაფია ადამიანის ცნობიერებას განსაზღვრავს და ჩვენი დამოკიდებულება და ურთიერთობები იმ ხარის მოსახლეობასთანაც ასეთივე ინტერესით არის როგორც იმათი დამოკიდებულება ჩვენთან. მათაც ჩვენ უნდა უშველოთ და იმათაც ჩვენ უნდა გვიშველოთ. სხვანაირად არ გამოდის. ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ გადავაჭარბეთ ყველანაირ დროს, მაგრამ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით საქართველოსა და თურქეთის მოსაზღვრე რეგიონების ურთიერთობაზე. ყურადღება კი გავამახვილეთ უფრო განათლების და ეკონომიკის მიმართულებებზე. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი იყვნენ ახალციხის, უბრალოდ სამცხე-ჯავახეთისა და არდახანის უნივერსიტეტების პროფესორი როინ ყავრელიშვილი და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა, მოწესრიგებით ნახვამდის.